მოგესალმებით ყველას ამ მზიან ლამაზ დღეს, ამ ულამაზეს ქალაქში, ულამაზეს ხალხს. ჩვენ ვართ ბევრი, ჩვენ ვართ განსაკუთრებულები, ჩვენ ვართ ერთიანები და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ჩვენ ყველაზე მეტად გვიღირს ჩვენი თავისუფლება, ჩვენ ყველაზე მეტად გვიღირს ჩვენი მომავალი, ჩვენ უკან ვერავინ ვერ დაგვაბრუნებთ, ჩვენ ვიაროთ მხოლოდ წინ, მხოლოდ თავისუფლებისკენ, აღშენებლობისკენ. აშენდება ახალი სამეგრელო, აშენდება ლაზიკა, აშენდება მთლიანი საქართველო და აფხაზები მოვლენ ჩვენ განვითარებულ წარმატებულ ქვეყანაში. და ის მშენებლობა, რომელიც ჩვენ დავიწყეთ ბათუმში, ქუთაისში, თბილისში, ახლა ლაზიკაში, აუცილებლად დაგვიგრუნგდება სოხუმში, როგორც კოლხეთის და საქართველოს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ქალაქში. არ დავიწყებია. ვარდების რევოლუცია დაიწყო ამ მოედნიდან. სხვანაირი მოედანი იყო, ჩაბნელებული იყო. მახსოვს იმ დღეს ძალიან წვიმდა, დღესავით მზიანი ამინდი არ იყო. მაგრამ მაშინაც იყო ჩემ გულში სითბო. იმიტომ რომ ბევრი თქვენგანი იყო აქ და თქვენ მათბობდით. ჩვენ ზუგდიდიდან ვთქვით, ჩავალთ და რამდენიმე დღეში აღარ იქნება. ჩავედით და რამდენიმე დღეში აღარ იყო. აი ეს შეუვლია სამეგრელოს და ეს შეუვლია ზუგდიდს. და აქ არიან ბავშვები, რომელიც დაიბადნენ იმ წვიმიანი ღამის შემდეგ. ჩვენ გვიპირისპირდება ხალხი, ვინც იმ წვიმიან დღეს მართავდა საქართველოს. არიან აქ ბავშვები, ვისაც მათ უნდათ წაართვან მომავალი. ამიტომ ჩვენ გზიდან ვერავინ ვერ გადაგვაგდებს. მივდივართ, წავალთ და მივალთ დანიშნულების ადგილზე. ჩვენ ბევრნი ვართ, ჩვენ ძლიერები ვართ, ერთიანები ვართ, არ გვეშინია მტრის და ხრიკების და ჩვენ აუცილებლად ყველანი ერთად გადავახტავთ დამტვრევები და გავიმარჯვებთ. წინ სამეგრელო, წინ ზუგდიდი, წინ საქართველო!